მოგესალმებით. Მე გახლავარ ჟურნალისტი ეთერ თურაძე. Დღეს ვისაუბრებთ საქართველოში სიძულვილის ენის მზარდ საფრთხეზე. Შინაგან საქმეთა სამინისტროში ამბობენ, რომ სტაბილურობის შენარჩუნების მიზნით პარლამენტს წარუდგინეს კანონპროექტი შუღლის გაღვივების მოწოდების დასჯაზე. Არასამთავრობო ორგანიზაციები კატეგორიულად ეწინააღმდეგებიან კანონპროექტის ამ სახით დამტკიცებას. Მათ მიაჩნიათ, რომ ნორმის ამ სახით დამტკიცების შემთხვევაში სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლება შეიზღუდება, ხოლო სექსუალური, ეთნიკური, რელიგიური თუ სხვა სახის უმცირესობები, ანუ ის ჯგუფები, რომელთა დაცვის მიზნითაც აპირებენ ახალი კანონის მიღებას, კიდევ უფრო დაუცველები აღმოჩნდებიან. Სიძულვილის ენა საქართველოში არ ისჯება. Პოლიტიკოსები და სხვა საჯარო პირები რელიგიურ თუ ეთნიკურ უმცირესობებს ხშირად მიმართავენ სიძულვილის ენით. Ყველაზე დიდი აგრესია სექსუალურ უმცირესობაზე მოდის. Სახში რაც გინდათ ის აკეთეთ, გარეთ არ გამოხვიდეთ. Მოითხოვენ პოლიტიკოსები და სასულიერო პირები LGBT თემისგან, მათ შორის ქვეყნის პარლამენტის ტრიბუნიდანაც კი. Ара, არ გვინდა ეს კონფრონტაცია. მუდათესად ქართ, თორემ მიიღებთ ქარიშხალს. არ გამოდის ეს საუბარი და აგერ თქვენ, აგერ მოედანი, აგერ LGBT და ისაუბრეთ ამათთან ერთად. ჩვენი რესპონდენტი ილია ბათუმში ცხოვრობს. ის ცოტა ხნის წინ გახდა სრულწლოვანი. ილია LGBT თემს წარმოადგენს. ამბობს, რომ ამის შესახებ მის ოჯახში არიციან და ეშინია არ გაუგონ, განსაკუთრებით მამამ. ის საკუთარ სექსუალურ იდენტობას საგულდაგულოდ მალავს, მაგრამ ძალადობის მსხვერპლი მაინც ხშირად ხდება. საკუთარ თავთანაც თამაშობ. არ მინდა რომ ბევრმა გაიგოს გეი ვარ, მით უფრო როცა საქართველოში ცხოვრობ. მალავ ჩემს ორიენტაციას. ვინც ფიქრობს რომ სხვანაირი ვარ, როცა მეკითხება უარყოფ და ვეუბნები, არა რასისულელია საიდან მოიტანე. ვამბობ რომ მე ვარ ადამიანი, რომელსაც მოწონს გოგოები. ასე საკუთარ თავს ვიცავ ძალადობისგან. ამის მიუხედავად, ილია სრულად უცხო ადამიანების, განსაკუთრებით თანატოლების თავდასხმის ობიექტი არაერთხელ გახდა. როგორც თვითონ ამბობს, ვიღაცას მისი სიარულის მანერა არ მოსწონს, ვიღაცას ხმის ტემბრი. რამდენიმე თვის წინ ქუჩაში ორმა ბიჭმა გამაჩერა სიგარეტი მთხოვეს. მივაწოდე, მკითხეს ასე რატომ დადიხარ, როგორ ლაპარაკობ. წასვლას ვცდილობდი, მაგრამ არ მიშვებდნენ. არ მაძლევდნენ ამის საშუალებას. ამ დროს პოლიციამ ჩამოიარა ყურადღება, საერთოდ არ მომაქციეს. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან გამწარებული ვიყავი, დროს ხმაურიან ადგილას ვიდექი, ვცდილობდი ნიშანი მიმეცა პოლიციისთვის, მაგრამ ვერ ვეძახდი, მეშინოდა. ილია ყვება, რომ ამ ფაქტის შემდეგ დიდი ხნით ჩაიკეტა სახლში. მართალია, მერე შეძლო თავის ხელ შეაყვანა და ქუჩაში გამოსვლაც გაბედა, მაგრამ ისევ აგრესორების პირისპირ აღმოჩნდა. ილია ამბობს, რომ მისთვის ძალიან რთულია ამდენი სიძულვილის ატანა. საქართველოს სექსუალურ უმცირესობებს პოლიცია სულ არ იცავს, მიუხედავად იმისა, რომ კანონი მიიღეს. გული მტკივა, რომ ხალხი ასე მექცევა და უცნაურად მიყურებს. როცა საშუალება მექნება, აუცილებლად წავალ საქართველოდან. მიუხედავად იმისა, რომ ეს ძნელია, რადგან აქ მყავს მეგობრები, ნათესავები, ოჯახის წევრები, ვიცი მათ გარეშე ძალიან გამიჭირდება. ილია ხშირად ფიქრობს, რა შეიძლება იყოს გამოსავალი. ჰგონია, რომ არსებულ სიტუაციაში გარდატეხის შეტანა სამართალდამცავებს შეუძლიათ. მიუხედავად იმისა, რომ მათგანაც ისეთივე სიძულვილს გრძნობს, რასაც სხვა პროფესიის ადამიანებისგან. კიდევ ერთი თემი, ვინც საქართველოში არანაკლებს ცურთ, რელიგიური უმცირესობა. კახა კუტალაძე, ისე როგორც მისი მეუღლე ხათუნა ადეიშვილი, იეჰოვას მოწმეები არიან. მათ ერთი შვილი ჰყავთ, რებეკა. კახას უნდა მთელ ქვეყანას გააგებინოს, რომ ისინი ჩვეულებრივი ადამიანები არიან, რომ არ დაფრინავენ და არც კარიერის გაკეთება აქვთ აკრძალული. ჩვენ იეჰოვას მოწმეები არ ვართ წინააღმდეგი სამედიცინო ჩარევის. პირიქით, ჩვენ იეჰოვას მოწმეები ვითხოვთ საუკეთესო მკურნალობას. კახას მეზობლებთან და დამსაქმებელთან კარგი ურთიერთობა აქვს, მაგრამ ცოტა ხნის წინ მის ცხოვრებაშიც იყო ისეთი ეტაპი, როდესაც სიძულვილის მსხვერპლი გახდა. კახას ბათუმის უნივერსიტეტის სტუდენტებმა უნივერსიტეტთან ახლოს ცემეს რელიგიური ლიტერატურის გავრცელებისთვის. იმდენად დიდი ზალა აქვს სიძულვილის ენას. შეიძლება წარმოგიდგინოთ, აი დიდი ხნის მეგობრობას კი მეგობრობას ძილი გამოუთხაროს. ოჯახებში რაღაც ბზარი გააჩინოს. მაგრამ და საზოგადოება განაცხოს სიზღით ერთმანეთის მიმართ. სიძულვილის ენა სერიოზულ საფრთხეს უქმნის ადამიანის ნების თავისუფლების გამოხატვას.
იეჰოვას მოწმეების გაერთიანების ინფორმაციით, რომელსაც 20,000 წევრი ჰყავს, 2014 წლის პირველ 8 თვეში ამ თემის მიმართ ფიზიკური თავდასხმის 25 ფაქტი დაფიქსირდა. კახას ოჯახში ფიქრობენ, რომ ეს მნიშვნელოვანი პროგრესია წინა წლებთან შედარებით, რადგან 1999-2003 წლებში სწორედ ამ მოტივით მათ 800-ზე მეტჯერ იჩივლეს საქართველოს სასამართლოებში. წლების წინ მრწამსის შეცვლის გამო არათუ უცხო ადამიანებთან, არამედ საკუთარ მშობლებთანაც კი ჰქონდა გაუცხოება ხათუნას. იყო პრობლემები მშობლებისგან, არ მოსწონდათ ის, რომ არჩევნი გავაკეთე, მრწამსი შევიცვალე, გავხდი იქვას მოწმე, მაგრამ დღეს ყავს ძალიან კარგი ურთიერთობა. მშობლები ახლა მართლმადიდებლები არიან, მაგრამ მათთან ძალიან კარგი ურთიერთობა ყავს მეგობრულ. ხათუნა ბუღალტერი იყო, მაგრამ სამსახურს თავი დაანება. ეს იმიტომ გადაწყვიტა, რომ შვილს მეტი დრო დაუთმოს. ამბობს, რომ გაუმართლა შვილის სკოლასთან დაკავშირებით. რებეკას რელიგიური ნიშნით არც კლასელებისა და არც მასწავლებლებისაგან დამამცირებელი მოპყრობა თითქმის არ უგრძნია. შვილზე გავლენის მიუხედავად, კახა კუტალაძე ამბობს, რომ რებეკას რელიგიის არჩევანში არ შეზღუდავს. რა თქმა უნდა, მე პირადად როგორც იეჰოვას მოწმეს, თუ კი ჩემი შვილი სხვაგზას აირჩევს, შესაძლოა გული დამწვდეს, არ მესიამოვნოს, მაგრამ საშუალებას მივცემ, რომ თვითონ გააკეთოს არჩევანი. ამაში არჩევერები. რატომ შეიძლება თავს ესხმოდნენ მაგალითად კახა კუტალაძის მსგავს ადამიანებს საქართველოში? იაგო კაჭკაჭიშვილის თქმით, სიძულვილს ძირითადად კვებავს განათლების დეფიციტი და შესაბამისად განსხვავებულის მიმართ შიში. ჩვენ გვაქვს ანიმიშო ხატი ქართველის. ჩვენ გვაქვს წარმოდგენა იმის შესახებ, როგორ უნდა იყოს სანიმუშო მამაკაცი, როგორ უნდა იყოს სანიმუშო ქალი. და ნებისმიერი რამ, რაც ამ ნიმუშისგან განსხვავებულია, ჩვენც არ მიუღებელი. სანამ ესეთი დამოკიდებულებები არსებობს საქართველოში, მანამდე ყოველთვის გვექნება განსხვავებულის მიმართ შეურიგებლობა, შეუწყნარებლობა, სიძულვილი. სიძულვილის ენას მედია აცოცხლებს. საქართველოში ამ მხრივ არც თუ ისე სახარბიელო მდგომარეობა. გასული წლის შემოდგომაზე ბათუმში კონფერენცია გამართა სახელწოდებით სიძულვილის ენა სამხრეთ კავკასიის მედიაში. კონფერენციის ორგანიზატორი საქართველოს ჟურნალისტური ეთიკის ქარტია იყო. ქარტიის კვლევებით გაირკვა, რომ საქართველოში სიძულვილის ენას რამდენიმე ძირითადი წყარო ჰყავს. პოლიტიკოსები, ოფიციალური პირები მათ შორის და ექსპერტ, ასე ვთქვათ, პოლიტოლოგები და ცნობილი ადამიანები. ბათუმში საქართველოს ჟურნალისტური ეთიკის ქარტიის კონფერენციაზე დასასწრებად უკრაინიდან ჩამოსული ანდრეი კულაკოვიც ფიქრობს, რომ სიძულვილის ენას, როგორც იარაღს, პოპულარობის მიზნით ყველაზე ხშირად პოლიტიკოსები იყენებენ. ამიტომ ჟურნალისტები განსაკუთრებით ფრთხილად მათთან მიმართებაში უნდა იყვნენ. თემები, რომლებიც არ ხდება მედია სივრცეში, ის რაღაცნაირად ნადგურდება. უბრალოდ აღარ არსებობს. ამიტომ ჟურნალისტმა უნდა გაიაზროს, რომ ის თავისებურად ამ სამყაროს შემოქმედია და რომ მის სიტყვებზე დამოკიდებულია სამყაროს კონსტრუქცია. სიტყვა ის აგურია, რომლისგანაც შენდება თანამედროვე სამყარო. თუ ჟურნალისტი გამოიყენებს ცუდ აგურს, სამყარო მალე დაიშლება. უცხოს მიმართ სიძულვილი ახასიათებდა არაერთ საზოგადოებას, მაგრამ სამყაროს ცივილიზებულმა ნაწილმა ამაზე გააზრებული უარი თქვა. პოსტსაბჭოთა ქვეყნებმა კი, სადაც სხვადასხვა წყაროცნობით ფაშიზმზე არანაკლები სისასტიკით 100,000-ობით ადამიანის სექსუალური კუთვნილების გამო დახოცეს, წარსულის საზარელი პრაქტიკის მიზეზების შესწავლა კი არა, იმის დადგენაც არ უცდიათ, თუ ზუსტად რამდენი ადამიანი მოკლეს სექსუალური ნიშნით. ასლან ჭანიძის დაკვირვებით, თანამედროვე საქართველოში იმ ადამიანებსაც კი უჭირთ განსხვავებულთან შეგუება, რომლებიც საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ დაიბადნენ. ახალგაზრდა თაობა, რომელიც ამას უყურებს და ხედავს, რომ ვიღაცა აი ამის პროპაგანდას ახდენს და იმას არანაირი მარცხი სამართლებრივი პრობლემა არ ექნება, რა? შესაბამისად, იგივე, არ ვიცი, მენტალობის იზრდება, იმიტომ თვლის, რა პრობლემაა, მე ღორის თავს სად მივაჭედებ, მე ამის გამო არავინ არ დამსჯის, უბრალოდ მე წინამდებ გავწია და ასწარია ჯარიმით მე მზად ვიქნები ამისათვის, რომ იმ მომენტში ასე არ იყო და ჯიბეშო ჯარიმა გადავიხარ. ამის მიუხედავად, ასლან ჭანიძე ფიქრობს, რომ გამოსავალი საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის გამკაცრება კი არა, არსებული კანონის სათანადოდ ამოქმედება იქნება. სამწუხაროდ ჩვენთან კანონის არის შეკეთება, კანონი რეალურად არ მოქმედებს. არ თვლი, რომ ისი ესეთი
რაღაცა მობიერი პოლიტიკი ჩვენ შეგვიძლია დღეს სიტუაცია გამოასწორო. სამართლებრივი ფორმა უნდა იყოს, რომ ნებისმიერმა ადამიანმა იცოდეს, რომ აი ისეთი მოქმედების გამო ეს ადამიანი დაისაჯა, საკმაოდ დიდი ჯარიმები დაადეს. შუღლის გაღვივების მოწოდების დასჯაზე კანონპროექტი საბოლოოდ როგორ ჩამოყალიბდება, ძნელია ივარაუდო. შესაბამისად, ჯერ იმის თქმაც ნაადრევია, დაგეგმილი ცვლილებები უფრო პოზიტიურ როლში ასრულებს თუ ნეგატიურს. ახლა კი გადაცემის მეორე ნაწილში ჟურნალისტ ზვიად ქორიძესთან ერთად ვისაუბრებ სიძულვილის ენის მასშტაბებსა და იმაზე, თუ ვინ ან როგორ უნდა შეაჩეროს ფაშისტურ საზოგადოებად ჩამოყალიბების პროცესი საქართველოში. Thank you.
ხალხის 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 ხალ